Totadze Iacobiș. Kashi Darta, Totadzem da Kaitani. Bacho Arabuli Gatanili golis autori. Kargat damushavebulis gauda es kombinatsia. Beuri ibozraves Dinamoelma shemtaveba sajarimoshi da daasobuti tavze Bacho Arabuls Lasha Totadze. Dacina urden maspinzlebi 86 tsitze gaitana Bachana Arabulma. Anmeorebit nahot Totadzis. Chatsodeba pozitsia da tavis metokes Nika Sandokhadze. Vegar miaktsia sadanato quradgeba Bacho Arabuls da Morigi goli Dinamoeli center forwardis Eronul ligashi. Idealurat cheutsvala mimartuleba ak Dinamoelma shemteuma burtsda daatsina. Ჩაწოდება საჯარიმოში მარტოდ მარტოდ ოჩეშვილი მეკარეს და 2-0 2-0 დინამო იგებს. ძალიან უცნაური გოლი გაუვიდა რატომღაც მარტოდ მარტო იყო დარჩენილი ლუკა ოჩეშვილი ომარ მიგინდევშვილის კარის წინ მეორე სტანდარტი და მეორე გოლი სამტრედიოთა კარში 37 წუთზე უკვე სერიოზული უპირატესობა მოიპოვა ბილისის დინამო. არანაირი თამაშგარი მდგომარეობა აქ არ არის, ეს ძალიან კარგად გამოჩნდა. ახლო მანძილიდან რა თქმა უნდა დანართული იქნებოდა ომარ მიგინეიშვილისთვის ამ ბურთის მოგერიება. მარტოდ მარტო დატოვეს ლოჩოშვილი მიგინეიშვილის წინააღმდეგ და ახლო მანძილიდან თავური დატოვეს ლოჩოშვილმა. უმნიშვნელოვანესი ბურთის გატანა მოაქვს გადასარჩენად. დავით რაჯამაშვილი ერთ-ერთი სამტრედიელი ფეხბურთელი ტრავმირებული, აქ თამაშგარი არ არის და შეამცირეს ანგარიშის ყაობა სამტრედიელებმა. დაბრუნდა თამაში სამტრედია ჭედლიშვილმა გაიტანა. ჭედლიშვილი ძალიან კარგი იგი ამ გოლს იმსახურებს. აი ნახეთ რაჟამაშვილის პასი, აქ გაატარა ბურთი სამუშიამ, რომელიც იყო აშკარად თამაშგარი მდგომარეობაში, მაგრამ არ მიუღია ეპიზოდში მონაწილეობა. ჩაერთო შემდეგ თამაში ჭედლიშვილის და დაუკა ძალიან კარგად სერგეი ლიტოვჩენკოს. 2-1 დაბრუნდა თამაში საქართველოს. თამაშობს ძალიან კარგად. უახლოეს მდევართან, უახლოეს მდევარი ქუთაისის ტორპედო. ბერიაშვილი არის დასაწყებელ პოზიციაზე, პასი გააკეთა და გატანავდა ანგარიში. დაახლოებით ანალოგიური კომბინაცია გიორგი დათუნაიშვილმა მოახერხა გოლის გატანა და 2-2 და მოახერხა ანგარიშის გათანაბრება. აი კიდევ ერთხელ ისევ ამოვიდა პასიურ თამაშგარე მდგომარეობაში იყო სამუშია. აი ამ შეტევის შემდეგ რაჟამაშვილი უკაცრავად გაატარა ბურთი, გავიდა დასაწყებელ პოზიციაზე გიორგი დათუნაიშვილი, რომელიც არ იყო თამაშგარე მდგომარეობაში და 2-2 ხდება ანგარიში. Totadze შეტევა ჩაწოდება არაბული 3-2. Bacho Arabulva მაინც მოახერხა გოლის გატანა. მაინც წინვალე შეხვედრა, წინვალე ფინალი. მაინც არაბული 3-2. შესანიშნავი ულამაზესი გოლი Bacho Arabulis მიერ გატანილი. თუ ვინმე უნდა გადაეწყვიტა ამ მატჩის ბედი, თუ ვინმე უნდა დაესვა წერტილი, წერტილი კი არა, ძახილის ნიშანი, ეს უნდა გაეკეთებინა არაბულს. ძალიან კარგი პასი მიიღო Bacho Arabulma და იდეალურად დაარტყა კარის მიმართულება. წინვალე გოლი 3-2, დინამო ისევ წინ არის. ბოლო წამებში შეხვედრის დინამო მაინც მოახერხა და გამოგვიდა გამარჯვება მეტოქეს. შესანიშნავი მატჩი. ვინც არ უყურებთ ამ თამაშს, ნამდვილად, ნამდვილად ბევრი დაკარგეთ. საუკეთესო მატჩი მიმდინარე ეროვნული ლიგის. რა დრამატული დინამო 2-0